აფხაზეთი ვნახე. წუხად სოხუმში ვიყავი თითქოს. ვაიმე, ვისაც კი დავუძახე, ხმა არავინ გამცა და ვერავინ ვიცი. ხმამ ახლა ვეძახდი ჩემს სიჭაბუკეს, არავინ ისმენდა ჩემს გულწრფელ ძახილს. მერცხალს დაანგრეოდა ერდოზე ბუდე, ხარვით ბღაოდა ჩემი ეს სახლი. ჭიშკარს მივაწეკი და ვერ გავაღე, უნდობლად მიცქერდა ეზო. ცრემლი მორეოდა სისხლის სფერ ბარდებს ასე უბრალოდ და უმისეზოდ. სიცხისგან ენა მიხმებოდა, ეზოში მღეროდა წყარო. გოგონა გამოვიდა, ჭიქა მომაწოდა, წყალი მიირთვიო უცნობო მგზავრო. ჭიქაში ლაჟვარდ საკვავდა ლურჯი, შუხსნი და ამაყიოდა. სურათი თუ გაცოცხლდა ფიქრობდი გულში, ოდის სურათი უბეში მქონდა. დინარე რაშავდა სიმღეროდა ისე და მზე უკოცნიდა ფაფარს. ჭიშკარ დაკეტილ ეზოსთან ვიდექ, დუმილით გავცქეროდი მთავარს. რა ახლოს იყო ჩემი ნააკნარი, ჩემი სიყვარული და ტკბილი ნანა. რატომ არ იღება ჩემი სახლის კარი, ნუ თუ ვეღარ მიცნეს განა. ნუ თუ აფხაზეთმა ცრემლი რომ მადინა, არ კმარა თვალებს რომ გამკრა ბინდი. შეხო ვაჟკაცი ხარ ჩემო აფხაზეთო, სიზმრად ერთი წუთით მაინც შემირიგდი. ისევ შემირიგდი, თქვენი ალი მქვია. ხმამაღლა ვეძახდი სახსა და მინდორს, მაგრამ ეს სახილი არავის შეუტყვია. ხმა არავინ გამცა და ვერავინ ვიცი. მერე ავდირდი და თავში წავიშინდი, სულ ჩამოვიხოკე სახე. ასე მე ბევრჯერ დავიძინე და სიზმარში აფხაზეთი ვნახე.